Oasis Radio. Სამშაბათი. ფესვები და ფრთები. ესაა ტრადიციით ბუზებული ორი განძი, რომლებიც შეგვიძლია გადავცეთ მომავალ თაობას. ლალი სეთურიძე. Mădlubă, მოგესალმებით ძვირფას რადიო მსმენელებს, საზოგადოებრივი რადიო რჩება ტალღაზე FM-ის 2.4 და ჩვენი მსმენელის გაწაფული ყური კარგად მიხვდებოდა, რომ დღევანდელი გადაცემა ხაზის რადიო ცოცხალი შესრულებით დაიწყო ამ ეთერში. Მოგესალმებით, ეკა ვარ ტალახაძე, დღეს სამშაბათი დღეა და ამ გადაცემას ჩემს კოლეგასთან ლალი სეთურიძესთან ერთად გავუწყობთ. დილამშვიდობის გავუწყობთ. დილამშვიდობის, მესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ისინი ვისმენენ და ყველა აქტიურები არიან ჩვენ გადაცემაში. Მოგესალმებით თქვენ ეკა, მოგესალმებით სამე ჩვენ სტუმრებს, რომელიც რალათ არიან ამ სტუდიაში, ქალბატონები და ბატონები. ორი ანსამბლის სტუმრებს გადაცემს. Და ორი ანსამბლის ცოცხალ შესრულებას ვეზიარებით თქვენ ჩვენს მენელთან ერთად ჩვენს, რა თქმა უნდა. Ამიტომ თავიდანვე მინდა ტელეფონის ნომრები შევახსენოთ ჩვენს მენელს 2-40-91-92, 2-40-92-92. ახლა კი, აი მაინც ალბათ სმენელთან ერთად ჩვენც უფრო ახლოს გავიცნოთ ამ ანსამბლს და ეხლა უსმენდი მეცნიერ შესრულებულ საგალობელს. აი ფიქრობდი, ხო ვერ წარმოვიდგინეთ ვერასოდეს 80-იან წლებში მოვედი მე სამუშაოდ აქ, რომ ასეთი დრო დადგებოდა, რომ ცოცხალ ეთერში გაესმებოდა საგალობელიც, არ იქნებოდა აკრძალული. თქვენ ვფიქრობთ, ძალიან დიდი ფუნება გაქვს, რა არ მარტო შეასრულოთ, ეზიაროთ ამ მართლაც საგანძურს, რომელსაც საგალობელი და ქართული ხალხური სიმღერა ჰქვია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. დილამშვიდობის ჩვენს მსმენელს ვუთხრათ, რომ დღეს ხაზის რადიო სტუმარია საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრის ორი ანსამბლი, ლაზარი და იავნანა, ცალ-ცალკე შემოგთავაზებთ მათ მიერ შესრულებულ
როგორც ხალხურ სიმღერებს, ასევე საგალობლებს და არა მხოლოდ ამდენად ჩვენ თითოული წუთი დასაზოგი გვაქვს დღეს ამ ეთერში და ანსამბლების ხელმძღვანელი მინდა წარმოგიდგინოთ გიორგი სოხიშვილი. მას ჩვენი მსმენელი კარგად იცნობს, მაგრამ ამ ამპლუაში, ამ გადაცემის ფორმატში მე მგონი პირველად ხვდებით ერთმანეთს. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. პრინციპში ისი სიმბოლურია ჩვენი დღევანდელი შეხვედრა საგალობლით, რომ დავიწყეთ თავსდები მფარველადაც ისეთი ადამიანის სახება გყავთ ანსამბლის, ხო? დიახ. Da, când am zis că devar se obține la Hazare, da, i-am nănăs, fa, regiune mi s-a însamblat. Ce nu ți-mi des de unde are să-i scurt hevit ce am ogalit, sa patriarhul sa hagazul centru și patriarhul o să dați le stavis, a sa drebis miuloce, ta se scoate, a hagaz doba patriarhul, da, e cu brol, dacă ci gupi ședga, romlebit, galobdit, tazarși, da, e cu evicavit, და პატრიარქს მოეწონა ასე თქვათ და იდეა შემოგთავაზა და კურთხევა მოგცა რომ შეგვექვნა ბიჭებისა და გოგოების ანსამბლი. შემდეგ მეუფე სტეფანემ, ვინც არის ჩვენი ხელმძღვანელი უშუალოდ ახალგაზრდულ ცენტრის, შეგუჩია სახელები: ანსამბლი ლაზარე და ანსამბლი იანანა. თვითონ შეგიჩიოთ? დიახ. ერთად მოვიფიქრეთ ასე თქვათ. Ჩვენ ვასრულებთ საგალობლებს ხალხურ სიმღერებს, ასევე ცდილობთ რომ ქალაქური სიმღერებიც და ყველა ჟანრს ფლობდეთ ასე ვთქვათ. ჩვენთან ესეთი ტენდენცია რომ თავიდანვე შეუძლია მოსვლა ნებისმიერ მსურველს, გალობის სწავლის და სიმღერის. ასე ვთქვათ, ნულიდან ვიწყებთ, არის ანსამბლები სადაც შერჩევით ხდება და ჩვენთან კიდე ვიწყებთ ნულიდან სწავლებას და შემდეგ ანუ შემსწავლელი ჯგუფია. Da, și am de gru, mi-a acționat la gata, star matebas, și am de gru, gata. Nu, lider, am vrut să-ți scoli sfatul, ah, gata, de bici, lider, am motivat. S-a dat să-ți scot medic, lider, nu-i așa. Sau că mutația ca lili este. Antco, în geratron, cu eva, Adamian și Aris, nici sunt Aris. Tavari, Aris, survili, da, mondome, ba, nu. Da, o sigurul, i-am sacamis. Gheorghe, ai tcune ca brava, ar hartansa. Este srulia în sablia, ori, cum va jebi să-ți dacă vă gândiți. Srulia, dar ori, tehlan. Să turam din ea, da, mi-a sa irtia nept. Gogoepsi, țara se urmoți, teoria, bicepsi, oți. Captain Lali, modi tahlam, hir stav cargo, sura, ați hutio de tuti sa ai misot, ce în ansamblu, epskit, arbat gent, homet, idi si am avit, mă gram, o altă scolim, sunt de barom, mi-a dat mie nebiscoar sa helepse, sam tu hartruța, asetim brava peroania, auditoria, vei sa urut. Chiorghi, vineri, antrez, ce ni studii, stum, robi, cuit hart, sati tau, tarau, și ce n-am dros. Ce ni studii, ce vrebi, ce vrebi, ce vrebi, ce vrebi, ce vrebi, ce vrebi, თავიდან მოსულები, ასე ვთქვათ, ნულიდან დაწყებული, როგორც ვთქვი, და ეხლა უკვე სხვადასხვა ტაძრებს ამშვენებენ და კი ბატონო, აი დავწყოთ ხელმარცხნივ. კესარია უდუმაშვილი. კი ბატონო, გავყვეთ. ლაშა დიაკონიძე, გიორგი ტურძილაძე, ნიკა ბერიძე, მარიამ ფიფია, ანი ჭუნაშვილი, ნინი ტერუნაშვილი, ირინა გეიანცი. Titon Costas care este David Screbulebi microfonta. Mariam Todos, s-a tot znelia rorva. Cardi. Lica, nin Lica Squari da mă uita și Econia, ho. Nini Kebadze, Makaka Kabadze, Mariam Todua, Nica Abashidze, Tekala Neparidze, Animalidze, Ketit Schorebadze, Dali Kevheshvili, cam o să ceaut, are Gheorghi serios. Cargi, da, ne ceh, mie și ne ceh, mie și ne ceh, mie și ne ceh. Tu că-i întreabă ți-ar mă adică? Gheorghi ți-am curășul. Echid Gheorghi Lobjanidze, Bekam Hebrășul, Mișa Guazaua, Nica Ejișvili, Tata Omagaltață, David, mai invitat. David Rogelia. Șenat să vă rog să gândiți. Șenat. Voi te chem smenat să vătrat rom, țuieni aram xovod musmena, și să zilebeli aram tu ețuvit sait radio erti certeli ji, și gizliat gwihilot kidet, amdinat gamoiqelet, e sașoleva rom, țuen stumrebsat chiavlo toali da aram xovod chiavlo toali. Ha gogo. Ха როგაგვიგზა და საუბარი, ეხლა მოდი ჯერ გოგონებს მოусმენ და შემდეგ კიდე გავაგზავნოთ საუბარი თქვენში საღებ. ეხლა შემოგთავაზებთ მაშინ საგალობელს მარგალიტი მოსასყიდლისანი. ეს არის ექთიმე კერე
ესერ ერთის ტროპარი და თლიანად ჩვენი ფარველად ყავს ასე ვთქვათ, როცა რეპეტიციებს ვიწყებთ ყოველთვის, ვიწყებთ ექთიმე კერესელიძის ტროპრით, ასე ვთქვათ, ლოცვას ვიწყებთ და მეორე ვაგრძელებთ უკვე რეპეტიციას ვიწყებთ. ასე მანამდე ბიჭებმა რო შევასრულეთ ლაზარეს ტროპარი. ლაზარი არის კიდე ბიჭების ფარველი ასე ვთქვათ. შემოგთავაზებთ ახლა სანგალ. გისმენთ. ახლა გოგონების ერთი ჯგუფი გალობს. Დიდი მადლობა. თავი FM 204 პირდაპირ ეთერში ვართ და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თუ სურვილი გაგიჩნდება, თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ 2491192 ან 2492. ახლა ვიცი კიდე სიმღერა შევთავაზებდეთ, უკვე ვხედავ გიტარას. ახალგაზრდა მომიმართვე გიტარა. გიორგი, თქვენ წეღან ნახსენეთ, რომ ჩვენ ნულიდან ვიწყებთ. მესე გავიგე, რომ მასე მუსიკალური განათლება შეიძლება არც კი ქონდეს თითოეულ მაგას, ზოგი შეიძლება ოჯახური ტრადიციიდან მოდიოდეს. აი რა, საიდან მოდიხართ თქვენ? ან თვითონ პირადად თქვენ საიდან მოდიხართ, სადმე ანსამბლში აღიზარდეთ თუ ასევე გაჩნდათ სრული ყოფილიყავით გალობე მომღერალი? დიახ, მოგახსენებთ. მე თვითონ სადღაც ეს რაც სამება გაიხსნა 12 წელია უკვე პირველი დღიდანვე სამებაში ვგალობ. საკათედრო ტაძრის გუნდში. საკათედრო ტაძრის გალობელი ვარ. ასე აგრეთვე სხვადასხვა ხალხურ ანსამბლებში თავიდან გპ-ი მაქვს დამთავრებული და გპ-ის ანსამბლში ავი თავიდან. აი მე და გიორგი მაგალითად ანსამბლ ქართველოში ვართ კიდე და ასე სხვადასხვა ანსამბლები გამოვლენილი მაქვს, მაგრამ ჩვენ უკვე 7 წელი შეგვისრულდა. გვაქვს უკვე დიდი გამოცდილება, ასე ვთქვათ, მაგრამ ყოველ წელს, ასე ვთქვათ, მოდიან ახალი ხალხი, ახალი სისხლი და და მოდით ახლა ისრი გავაგრძელებთ საუბარს, სვენილი ყავს სატელეფონო ხაზზე და დიაგისმენტ. მოგესალმებით, ეთერში ბრძანდებით. ჰალო. ალო. დიაგისმენტ ყველას. მე ამ ასამბლის წევრი ვარ, ამ წუთას თქვენს გვერდით ვერ ვარ, მაგრამ სულით და გულით მანდ ვარ. ნანა როსტომაში. ეს გამო ნანა როსტომაში. სამ არ მიწეს დღეს თბილისში ყოფნა და სულით და გულით თქვენთან ვარ და ძალიან მომეწონა ბიჭების და გოგოების შესრულება. ძალიან მაგრები იყავით. დიდი მადლობა. მე მგონი ნანა და ანსამბლი, ორივე ანსამბლის სრული შემადგენლობა 5-ში ყოველ თბილისში იქნება. ახლა ჩვენის ინფორმაციაც მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს, ბოლო პერიოდში განსაკუთრებულად საყურადღებოა ეს საქველმოქმედო გამოხატულება შემოქმედი ადამიანებისა, რაც ჩვენს დედაქალაქს ტრაგედია დაატყდა. ყველა როგორც შეუძლია
გამოიწვია ისე გამოხატავს თანადგომას იმ დაზარალებული ადამიანს. ხო, შეიძლება იმ მართლაც შეიძლება დავამატებდი, არ აღნიშნოს ის, რომ ფიზიკურადაც როგორ დაუდგნენ გვერდში თავის ქვეყანას და იმ დაზარალებულებს და რა ისე ხელოვნებითაც და სულიერებითაც ასე უდგას გვერდში. ძალიან კარგია ეს კონტაქტელეს. მხოლოდ ჭირის დროს არ უნდა ვიყოთ ასე ერთად. და რა სიტყვის ლაზარე და იავნანე 5 ივლისს და სად? 5 ივლისს კვირას 7 საათზე ვატარებთ ასე ვთქვათ საანგარიშო სოლო კონცერტს რიგით მე-5-ეს. ასევე ექნება საქველმოქმედო ხასიათი ამ კონცერტს. სტიქით დაზარალებულთათვის ასე ვთქვათ შევარჩევთ ერთ-ერთ ოჯახს. და აი ასე ვთქვათ ვინც დაიღუპა ამ სტიქით ჩვენ მამაოს ავიყვათ ან ვინმეს ვიგავლობებთ საფლავს და შემდეგ ამ თანხარაც შეგროვდება კონცერტზე მე გადავცემთ უკვე კონცერტი საჩატარდება გიორგი კონცერტი ტარდება საპატრიარქოს ტელევიზიის ერთსულოვნების დარბაზში და სვენელი სატელეფონო ხაზე დიახ მოგესალმები დილამშვიდობი და თქვენს დიდებულ სტუმრებს საპატრიარქოს ახალგაზრდებს, რომლებიც ასე ლამაზად და კარგად წარმოგვიდგებიან დღეს თავისი მართლა მრავალხმოვანები თავისი და ტკბილხმოვანებით. ძალიან სასიამოვნოა სწორედ ეს ქველმოქმედება, რომელიც ეხლა ყველა ადამიანი თავისებურად ქველმოქმედია დღეს თბილისში. გაერთიანა თბილისი და მთელი ქართველობა ალბათ ჩვენმა ამ ტრაგედიამ, რომელიც მოხდა 13 ივნისს. ეს მართლა მოუშვებელი ჭრილობაა ყველასათვის და მადლობა თქვენ ახალგაზრდებს, რომ ასე ლამაზად და პატრიარქის ლოცვა კურთხევა არ მოკლებოდა და დიდხანს იყო ჩვენი პატრიარქი. თქვენ ისე ლამაზად და კარგად ახართ მოწყობილი, მე მითხრეს და ვიცი თქვენი ახალგაზრდობის ცენტრი არა მარტო თქვენი საქმიანობით, არამედ ლიტერატურული საქმიანობითაც, რომლებაც მე გამომიგზანეს თადეოს მეუფე და მიტროპოლიტ თადეოზის შემოქმედება გარდა აცხონოს მოსმანათელ შემკოფოს მისი სული ჩვენს წყალდუბოში გიმნაზია არის ჩიქოძის სახელობის სასულიერო გიმნაზია არის ჩვენ და წყალდუბოში და ჩვენს გიმნაზიას ჩვენ შეგვპირდა რადიოში ყოფნის დროს რომ გამოგვიგზავნეთ და მართლაც ეს შეასრულოს და დიდი მადლობა თქვენს ახალგაზრდულ ცენტრს და თქვენ ყველას და დღევანდელი დღისათვის დიდი მადლობა და იმ თქვენი მოგზაურობა. თქვენ მადლობა გავუტანეთ. 249192 249292 ეს არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. ჟანრობრივი, არა მხოლოდ მრავალხმიანი და მრავალფეროვანი, ჟანრობრივადაც მრავალფეროვანია ეს ორივე ანსამბლი. მე კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ როგორც საგალობელს მოისმენთ, ასევე ქალაქურს და ხალხურ სიმღერებს. ახლა რას ვაპირებთ, გიორგი? ახლა შემოგთავაზებთ ორ ქალაქურ სიმღერას. ერთი არის ზინავს ტბას ქვია, მეორე კიდე ჩუმაღნარზე. ჩვენ ლაშაღლონთან ასე ვთქვათ ლაშაღლონთი გვამეცადინებდა ერთი პერიოდი და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აქედან ბატონ ლაშას და ასევე ბატონ ზურატ ლაშაძეს მათი დიდი ასე ვთქვათ მონაწილეობა ჩვენი ანსამბლის განვითარებაში მინდათ ახლა შემოგთავაზოთ ქალაქური სიმღერა Хазис радио. დავრი, პირდაპირ ეთერში ტავღა FM-ას 2.4, ეს არის ხაზის რადიო, რომელიც დღეს ძალიან სტუმრიანია. სტუმრებს სკამიც კიდევ შევთავაზებ და საჯდობად იმდენი არიან, რომ ერთ მაგრამბლოთ და კიდევ ერთი სიმღერა მათ შემოთავაზებთ. გისმენთ. Oh.
დიდი მადლობა. Da, acum e mașină mea ore simgara țihne pșev tavazot ce-mi spuneați. Vine aici în dro, ar ți se vede de urcea. E far, o ciumă a mașină șev tavazot, tot o simgara. Ciumă magna rășia Zamotolili Vihau, taus medagahi, suhuvici radili. Nasaita, nagas, nazibubuli. Stoene tasikova. Hazis Radio. Გრძელდება ჩვენი გადაცემა. Კიდევ ერთხელ შევახსენებ ტელეფონის ნომერს ჩვენს მენელს 2-40-91-92-240-240-92-92. ხა ჩვენ უსმენთ ანსამ ლაზარის ვაჟთა შემადგენლობას. ხა ქალბატონებსაც ხვარდა უთხოვდით ბატონ გიორგი. Kalbatonebi, ახლა ხალხურ სიმღერებზე გადავალთ და კახურ სიმღერას მერთო მეზე გადმომხედე შეგვისრულებთ. თუმცა მე რაღაც გული მწყდება რომ თქვენს გარდა არავინ საუბრობს დღეს ამ ეტერში. Თუ სურვილი აქვს დიქტატურა კოლეგებს. თქვენი მეზობელი ქალბატონი ხარ ის? Modi, ticnet cu ei am băut cu tata, Georgim cu a oilas vadzilor tot să schiule, băs visat simpari surul ei, ușcă în rugur moftit, ansamblchi, iavnena. David Iasconda, sa concurso, asti cartul sa galubule pșida, halcur simgera, și de sa scolo concursi. Georgi. Art festivalitar de bună, tbilisi scolo bismaștabit. Sadat Georgi, cu juris evri, te-ai chitat și eu tavaza ansamblchi. Când m-am durebeli, mi-am spus și avituara. Ați scola și iar, ghisalet muzicaluri, că n-a trebuit. Ara, ara, perisat. Știi, bine, bine, că e muzicaluri, mă ne-ați emit bohtit, ho? Da, umreau le sobă mai înțasia, tu muzicaluri, că n-a trebuit, mi-e neclebat. Ara, asia, o mic nevin. Pidi, mă, tu, bă.
წავიდეთ ხალხური მიმართულებით, გიორგი? წავიდეთ. შევასრულებთ. კესო შენი აგული პეტრო. ხო. კესოს გადავა. კესო დაგხმარე. მაგდა დავახკუცმა. მადლობა. საკმაოდ ისეთი საინტერესო ვერსია იყო, ხო? თან შესულ ეს პოსტო там სიმღერაზე ორივე სიტყვას მეცნობა თქვა. დიგისმენთ. ჰალო. ჰალო. მოგესალმებით. გამარჯობათ. დიდი მადლობა, კარგი თემა აგირჩევიათ და მადლობას მოგახსენებთ. მე ელაპარაკები დიდი დიღომიდან. მე სამიკროია რაიონში. გავდანინა. სადილო დავლა პეტრიცე ახლოს. თვითონ მომსახურე პერსონალი ძალიან კარგია. მაგრამ აი კალორიას რასაც ამბობთ, ნუ რაც აქვს იმას აკეთებს. სუფთად აკეთებს. მაგრამ ყველაზე მიუღებელი არის ის ფუმფულა პური. გაბატონო ნინო, მე მგონი თქვენ სხვა ეთერში რეკავთ. მე თქვენ გიცანით ხმაზე, მაგრამ თქვენ ახლა ხაზის რადიოს უსმენთ, ჩვენ სტუმრად გვყავს ორი ანსამბლი საპატრიარქოს ახალგაზრდული ცენტრიდან. ხო, ნამდვილად აერია ტარები ჩვენს. რაც შეიძლება ამ სიმღერას ეს სიმღერა თვითონ ჩანაწერებშიც არის, ისეთ რომელ მე-20 საუკუნის დასაწყისში ინგლისურმა ფირმა გრამაფონმა ჩაიწერეს, ქართულ სიმღერებს ჟანრს განეკუთვნება. ეხლა იმიტომ ამ ჩანაწერებმა მიგასეთი კითხვის კენ გიორგი, თქვენ საიდან სწავლობთ ჩანაწერებს, ისმენთ თურმე ვინმე ეს საექსპედიციო ჩანაწერებიდან სწავლობთ? არა, საექსპედიციო არა, მოგახსენებთ ძირითადად 6 აქვს სანტიმეგრელიძის სიმღერებს ვასრულებთ, საერთოდ რაც წიგნიდან ხო, რაც გამოცემულია წიგნიდან, რასაც ვწავლობთ. არის ბევრი მოპოვებული კიდე, ასე ვთქვათ, თითეული ჩვენთან, აი მაგალითად ჩემი ოჯახიდან 1-2 სიმღერა არის ისე საერთოდ გაჟღერებული არისო და ეს ქართული სიმღერა თქვენი კლასი იმერული ალილო მაგალითად ერთი არის ესეთი, რომ არავინ ასრულებს. ძირითადად ჩვენ ისეთი რეპერტუარი გვაქვს, რომ უმეტესად ჩვენი, ანუ ჩვენი შესრულებით რაც არის. მაგრამ არის რაღაც, აი მაგათ მერთომეს გადმომხედე, ბასიანი ასრულებს. ბასიანი, მაგრამ გოგოები არ ასრულებს და გოგოების ამოში ჩვენ. გოგოები მომისმენი არ ასრულებს. და ეხა მსმენელი ყავს ისე სატელეფონო ხაზზე. დიახ. გამარჯობათ, მოგესალმებით ქალბატონულარი და მივესალმებით თქვენი სტუდიის სტუმრებს. ზეგან შეკითხვა დაუსვით, საიდან მოდიხართ თქვენ? ვინო? აი მე ვიცი რომ ნინი ტერუნაშვილი ოჯახიდან მოდის
სადაც ძალიან ხშირად ისმოდა სასიამოვნო ჰანგები მათი სახლის ფანჯრებიდან და ეს მისი დედის დამსახურება არის. მე ყველას ულოცავ დარჩნენ ერთგულები, აი ამ ქართული ხალხური იქნება ეს თუ საგალობლების სიმღერისა ჰანგებისა და იყვნენ სულ გახარებულნი და ბედნიერნი. დიდი მადლობა თქვენ. ძალიან კარგი ხა შემოგვიერთა ჩვენს მოლაპარაკეთ ეს. აბა მოგუყევით ეს. ნიშნავს 100-ე ერთით მარტინიკე ყველას მე თქვენ მოგმართავთ რომ ყველაზე დიდი სკოლა იყო ოჯახური სკოლა და ჩვენამდე საიდან მოვიდა სწორედ ოჯახური შესრულების ტრადიციებიდან მოვიდა ეს საგანძური. და ასე თქვენ ოჯახს ქონია ეს ტრადიცია. დიახ, ნამდვილად მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. მიესალმებით ჩვენს მაყურებელს. რაც შეეხება ჩვენ სიმღერას ახლა დედაჩემი თავის ძმებთან ერთად ბავშვობიდან პატარაობიდან მღეროდნენ. რა გვარის ქალბატონია დედა? აბულაძე. სადაშორის ნინოს დედა ჩვენ ანსამბლშია. დიახ, სამწუხაროდ ვერ მოახერხა. დღეს მოსულა. რაღაც მიზეზების გამო. და ნუ ასე ვთქვათ ოჯახიდან გამომყვა, ნუ ეს ნიჭია თუ რა ვიცი რა ეს. დრამი თქვენი გვარის ან ოჯახის საკუთრება რომელიმე სიმღერა ხო არა თქვენი ვერსია, უფრო სწორედ თქვენი ვარიანტი. არა, ფერ. ზეს უშტალობენ. ჩვენ რამდენადაც ვიცით, კიდე ორი სიმღერა უნდა შევთავაზოთ მსმენელს, ამიტომ დრო დავზოგოთ გიორგი და მე მგონი ვაჟები უნდა მოვიხმოთ ახლა, ხო, მიკროფონზე. ვაჟები შეგისრულოთ ახლა აფხაზურ სიმღერას, გუდისა. და შევეხვიანები ჩვენ აფხაზ ძმებს, რომ მალე გავერთიანდეთ ამ სიმღერას. ეს ფრაზას რომ მიტყვიან ხოლმე ჩვენი სტუმრები ეთერში, ჩვენს აფხაზ ძმებს შევეხმიანოთ და სულ შოთანიშნიანი ძე მახსენდებოდა, ისე არ ჩვეულებრივი ლექსი, ჩემი მორდუ აფხაზეთში იზრდებოდა თარბებთანო, გისმენთ. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, აი თქვენ ზოგიერთ ჯგუფებად გავხდეთ ობა დაყოფილი როგორც ჩანს შემსრულებლები. აქ შემთხვევაში გენეტიკურ კოდს ითვალისწინებთ თუ მონაცემს რომ ეს უფრო დასავლური კილო შესრულება შეუძლია რომ ეს აღმოსავლეთის და ასე შემდეგ. ასე გაქვთ დაყოფილი ალბათ. კი, ყველაფერს ვითვალისწინებ, ვის როგორი ხმავთ, რომელს აღმოსავლური სიმღერები უკვდება, რომელს დასავლური. აგრეთვე ჩვენ კიდე საჩონგურო სიმღერებიც გვაქვს, მაგრამ უბრალოდ დღეს ვერ შეძლო სამწუხაროდ რომ მუშაობს და რომ გაენთავისუფლოთ, თორემ საჩონგუროზეც ტკბილი სიმღერებიც გვაქვს. კიდე და ის დაკავებული ხართ სამსახურებრივად და სხვადასხვა საკის ახალგაზრდებს ხედავთ ყველანაირი ასაკის, ყველანაირი ასაკი ბავშვებიც არიან ჩვენთან. და ყველაზე უხუცესი ბჭყალებში რომ თქვა ვინ ყავთ ანსამბლში? ყველაზე უხუცესი ალბათ დალი, ხო? თუ ნინო ნინო კებაცა კალბატონი პირველივე დღეებიდან ვერო თქვენთან არის. პირველი პირველივე დღიდან. ამას გულის ხო? ჩვენ სადღაც ჩვენ ასაფში 4 თაობამ გაიარა. უკვე გაიარა 4 თაობა. 7 წელი არსებობს ხო ასაფში?
აი ყველაზე ძველი ამ შემთხვევაში აგერ კალბატონი დალია კესარია კიდე დუმაშვილი მაკაკა კაბაძე ბიჭებში აი კიდე უხუცესი სუპირველი დღიდანვე რომ მოდის აგერ ნიკა აბაშიძე და მიხეილ გვაზავა. სიამოვნებით მოგისმენთ თუ თქვენ გეკნებათ მიკროფონთან მოსვლის სურვილი, მაგრამ მსმენელს მოუსმინოთ. ალო. მოგესალმებით, ეთერში ბრძანდებით, გისმენთ. დიდი მშვიდობა თემოძურფასო ქალბატონო ლალი, თემოძურფასო ეკა. დაგულოცა თქვენ და თქვენზე, ასევე დიდებულ სურვილს. თემოძურფასო, თემო გიორგი შერეთირიმე. თქვენობა ლაზარებ, თქვენობა იავლანა. სულ გებღეროთ, გეგალობოთ, თადა ბარი სამებლად, სიკეთე და სიხარული მოგეტანოთ. მადლობა დაბაცის. ფრონტები დანებევრებს ხოლმე ჩვენ ძირფასი გიგობიძია ჩვენ სტუმრებს. ალო. მოგესალმებით. იმდენი თბილისი წვეთს მე წმინდა რომ შეუერთდე და როგორ არ უნდა შეუერთდე. ასეთი ეროვნული სული რომ მოდის. ეხლა აფხაზური რო იმღერე, სულ ცრემლები მომდიოდა. რო როდესმე ალბათ იგრძნობენ მართლა ეს ჩვენი აფხაზები რო ისინი ჩვენი მოდგმისანი არიან და მე მივესალმები ყოველივე ქართულს ყოველივე ეროვნულს ნუ არ ვიცი ეს დილის გადაცემა დამამშვიდებელი ღმერთმა ესე იგი გიკურთხოთ რო იტყვიან ეს ხმები ეს თქვენი საქმიანობა და ისე კი მაინტერესებს სად მოგზაურობთ თუ მოგზაურობ საქართველოში სად მოღვაწეობთ დაგლოცავთ ღმერთმა დაგლოცოთ ღმერთმა ძალიან კარგი კითხვა და ჩვენ მასმენელს სხვათა შორის კომეს გიგმაში თუ აი რეგიონებში დაცნობ თქვენ ხელოვნებას თუ დიხებ საქართველოს რეგიონებში გასვლითი კონცერტებს რაც შეეხება ასე ვთქვათ ჯერჯერობით არ ქონია იმიტომ რომ ან საფხულობით ისვენებენ ხოლმე ასე თქვა და შემდეგ სექტემბერში ოქტომბერში ვიკრიბებით და ისე გვაქვს მოწვევა ბარსელონიდან და ვცდილობთ რომ წავიდეთ ბარსელონაში უბრალოდ სპონსორს რაც შეიძლება საქართველოს კუთხეებს და საქართველოს კუთხეებს ძალიან გვინდა და დიდი სურვილი გვაქვს რომ ეს სიმღერა ჩავიტანოთ ასე თქვა თავიანთი კუთხის სიმღერა მოვასმენინოთ გალობა მოვასმენინოთ იმიტომ ადრე კუთხეებიდან მოდიოდა. მოთქმობა. სამწუხაროდ ეხა უკვე თბილისი და უნდა გავიტანოთ, იმიტომ რომ დაუბრუნოთ თავის უმეტესობა კუთხეები, ასე ვთქვათ, მარტო საფანდურო და შემასრულებელი დამლია და მარტო მეტი არაფერი არ იციან სამწუხაროდ. ჩვენ არაერთი გადაცემა მიგვიწყნია ამ პრობლემისადმი და სამწუხარო დასია დღეს უკვე თბილისი ამარაგებს რეგიონებს სამწუხაროდ. თბილისში ვარ მთელი საქართველოს. კი, კი, კი. მაგრამ ახლა გაჩნდა ტენდენცია უკვე ნელ-ნელა იბრუნებს კუთხეების თავის. ესე რა შეიძლება თავის კუთხის იმერეს უნდა მღეროთ ეს აუცილებლად. რეგიონებში მოგზაურობა საერთოდ ძანეთ ზაფხულში ყველა ისვენებსო. თითო-თითო ანსამბლის წევს რომ ესტუმროთ ზაფხულობით პერიოდულად, მშვენიერი ტურნე გამოგივად. საერთოდ მოსალოცად ექსკურსიებზე დავდივართ ახლაც მივდივართ. და ისე თუ გაქვთ პრაქტიკაში გიორგი რომ ადგილზე საიდანაც რომელიმე სიმღერა იქვე და არის შემორჩენილი საბედნიეროდ კიდე არიან იმ კუთხის ესეთი მომღერლები ვისგანაც შეიძლება სწავლა. აი ადგილზე რომ გაეცნო და ხო, ჯერ არ ქონია ეგეთი შემთხვევა და მთელი ანსამბლი შეიძლება არ წახვიდეთ, მაგრამ რამდენიმე პატარ-პატარა ჯგუფები, ახლა მთელი ანსამბლის წასვლის ორგანიზება ცოტა რთულია ბევრ ამასთანა დაკავშირებული. მაი ერთი რაღაც მინდა თქვა, ჩემი მეგობარია გიორგი შეყელაძე, ძალიან ცნობილი ასე ვთქვათ კონცერტმაისტერია, დირიჟორი და ბებია ყავდა მას, ისეთი აი მარო თაფნიშვილი როგორ დაახლოებით ისეთი ხაი და ყახურ სიმღერას ისე და ისე აკუჭუჭებდა და ისე მღეროდა 95 წლის გალი და ბოლოს 2 წელია გარდაიცვალა სამწუხაროდ მაგრამ ძალიან აი ესეთ ხალხი და უნდა ჩაიწერო მასთან ხარ გისწავლეთ რამე სიმღერა გიორგი ამ ქალბატონზე ხარ გისწავლეთ რამე გვასწავლი და ჩავხდეთ და ჩავხდეთ ბარათაშვილსა და ახურ სიმღერებს უფრო უსმენდით აი სუფრაზე და ვთქმებოდით მისი მაგრამ სამწუხაროდ მე გული დავწუდა რომ არ ჩავიძრეთ ეს აი თქვენი მეგობარი არ უნდა ჩავიძრეთ ესეთი რაღაცა არ დაჩაკროთ ახლა შემოგვიერთდა და ერთ-ერთი ყველაზე ძირძველი წევრი ნიკა აბაშიძე ძირძველი ნიკა ისმენთ
მოგესალმებით. მე 97 წელია გიორგის გვერდით ვქევარ და ყველანაირი სირთულე გამოვიარეთ, რაც იყო რა. მე მგონი რა კიდე ძმას შევრჩები. იმდენი ადამიანი გავიცანი აი ამ ლაზარე იავნანაში რომ უკვე ვეღარ ვცი. აი რა ბედნიერი ვარო ეს. და ხართ ერთი დიდი ოჯახი, თუ მასე. და ერთმანეთთან ძალიან ახლობლურად და მეგობრულად და ოჯახებით ვართ ერთმანეთთან დაკავშირებული. ყველანაირ სიტუაციაში გვერდზე ვდგევართ ერთმანეთს. და ეხლა გადაცემის ბოლოსკენ რა შეასრულებთ? ეხლა ერთიანად შეგესრულებთ ერთ სიმღერას, გურული სიმღერას, აფონდრუკო, ასე ვთქვათ და შეგესრულებ და მერე დაგემშვიდე. გურულებიც ყავთ ასაფში. ყველა ყველა მხარი. ყველა კუთხე ყავთ. ერთიანად საქართველოს. საფონდრუკო, ანუ საცეკვაო, ხო? კი, ფარცას ცეკვაო ანუ. ფარცას ახტეს. ეხლა ცეკვითო შემოთავაზეთ. ეს შეფოთაშორის არის აი ჩანაწერებში, საუკუნის საწყისში 9-7-14 წლების ჩანაწერებში არის ეს ჩაწერილი გურულების შესრულება. კი. ეხლა ცეკვითო შემოთავაზეთ, მაგრამ გეპატიჟებით კონცერტზე ისევ და ისევ 5 ივლისს საპატრიარქოს ერთსულოვნების დარბაზში, ასე ტელევიზიის დარბაზში ვაჟა-ფშაველაძე არის, ვინც არის ის სანდროეულის სამნომერში. და იქ ცეკვითაც შემოგთავაზებთ ამ ყველაფერს. კი ბატონო, თუმცა თუ სურვილი გექნებოდა, ჩვენი სპანელიც დაინახავდა. თუ დიდისმეთ. ანსამბლები ლაზარე და იავნანა ცალცალკე ისმენდი თაქამდე და ახლა უკვე ერთობლივად შემოგთავაზებენ გურულ საფუნდრუკოს. საფუნდრუკო შემოგთავაზია რა მაშაიდა მადლობა უკეთესად ნამდვილად ვერ დავასრულებდი დღეს ჩვენ შეხვედრას. მადლობა გიორგი თქვენი ანსამბლის თითოეულ წევრს, ვინც ახლა სტუდიაშია და მათ ვინც არ არის ჩვენთან და იქნება აუცილებლად. მადლობა მინდა გისურვოთ წარმატება, არა მარტო ხუთში გამართულ კონცერტზე, საერთოდ თქვენი შემოგვეთებით ეს წარმატებული. გაიხარეთ. ნაყოფიერი. დიდი მადლობა კიდე ერთხელ თქვენი ხელოვნებაზე გაჩვენეთ და გაგვაწერეთ პირდაპირ ეთერში ცოცხლად იმღერეთ. დაიხარჯეთ შემოქმედებითად. დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ პოპულარიზაციას ეწევით ხალხური სიმღერის და საგალობლის
რაც არის გრისეული ჩვენ ღირებული ჩვენი ქვეყნისა. ეს ჩვენი საქმეა. მსმენელს შევახსენოთ, პირველ რიგში მადლობა გადავუხადოთ ყველას მათ ერთგულებისთვის და ვუთხრათ, რომ ამ გადაცემის ჩანაწერის მოსმენა უკვე დღესვე ღამით ამავე ტალღაზე 23 საათსა და 10 წუთზე იქნება შესაძლებელი. მადლობა. Radio.